Opozicija Ukrainis rezolucijis tekst არ აღიარებს. Kartul ოცნება საინტერესებს დოკუმენტის რა ნაწილი არ მოსწონთ ოპონენტებს. Მართველი გუნდი წინასწარ დაგეგმილი პროვოკაციის შესახებ საუბრობს. Opozicija კი მათი სუსტი ტონის თაობაზე. Მაკა აბულაძე პირდაპირ ეთერში. Ხათია, მართველი პარტიის ტონი დაიწუნა ოპოზიციამ ამ რეზოლუციაში და გუშინ გამართული შეხვედრების შემდეგ უკმაყოფილებაც სწორედ იმას ახება თუ რატომ არ იქნა დოკუმენტში მკაცრად და პრინციპულად ხაზგასმული, რომ რუსეთი აგრესორია. მართველი პარტიისთვის ოპონენტების ბრალდებები ისევ უსაფუძულა და მათთვის გაუგებარი სწორედ ის არის, რა შეიძლება არ იყოს საკმარისად მოსაწონი ტექსტში, რომლის სათქმელიც თავიდან ბოლომდე მეგობარი უკრაინის მხარდაჭერა, მისი სუვერენიტეტის აღიარება და მის ევროპულ არჩევანში მესამე პირის ჩარევის დაგმობა. ოპოზიციის დაწუნებული რეზოლუცია და ვინ რას ითხოვს უკრაინის მხარდამჭერი დოკუმენტისგან, ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ რეპორტაჟში. ზოგიერთი ოპოზიციონერი კოლეგა აი ამ მნიშვნელოვან რეზოლუციაშიც კი, რომელიც ეხება უკრაინას, უფრო მეტად ხედავს საკუთარ თავს და საკუთარი პოლიტიკური ჯგუფის დღის წესრიგს. ქვეყნის პირველ კანონმდებას ამის თქმა მას შემდეგ მოუწია, რაც მმართველი გუნდის მიერ უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუციის ტექსტის ირგვლივ ოპოზიციის აჟიოტაჟი არ წყდება. შალვა პაპუაშვილისთვის გაუგებარია, რას უწუნებენ ტექსტს, რომლის მთავარი გზავნილიც მეგობარი უკრაინის უპირობო მხარდაჭერაა. თავარი არსი ფიქრობ ამ ტექსტში არის ასახული, ამას არამინ არ დაობს, რაც შეეხება მის შინაარს, რაც შეეხება ფორმებს, აი ეს არის თავარი პრობლემა. ფიქრობ, რომ სამწუხაროდ ზოგიერთი ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენელი დაკავებულია მხოლოდ ფორმებზე ფიქრით, ნაცვლად შინაარსზე ფიქრისა. დაწუნებული რეზოლუცია, როგორც გაირკვა ოპოზიციისთვის, მთავარ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს. ხელისუფლების ოპონენტების მოთხოვნა დოკუმენტში მკაფიოდ და მკაცრად იქნას აღნიშნული, რომ რუსეთი აგრესორია. გზავნილები ოპოზიციიდან ასეთია: იმ ფონზე, როდესაც მმართველი პარტია ოკუპანტი ქვეყნის აგრესორად მოხსენიებას პროვოკაციულს უწოდებს, რთულია რეზოლუციას მხარდაჭერა ჰქონდეს. თუმცა ოპოზიცია იმ იმედით, რომ უმრავლესობა აზრს შეიცვლის, საკომიტეტო და სასესიო განხილვებში მონაწილეობას მაინც აპირებს. თუ ქართული ოცნება თვლის, რომ რუსეთის ფედერაციის ამ ქვეყნის ოკუპანტი ქვეყნის აგრესორი ქვეყნის, რომელიც დღეს საფრთხეს უქმნის უკრაინას, საქართველოს მთელს რეგიონს, ამ სიტყვების ჩაწერა იყო პროვოკაციული რეზოლუციაში, ეს ბევრ რამეზე მეტყველებს. ქართული ოცნება არის დამფრთხალი. არგუმენტი იმისა, თუ რატომ არ უნდა იყოს რუსეთი ხსენებული იქ, სადაც აგრესიაზე არის საუბარი, არ არსებობს მით უფრო იმ ფონზე, რომ ოკუპანტ ქვეყანას სახელი უნდა დავარქვათ. საერთოდ ამოიღეს რუსეთი, არ არის ხსენება ოკუპაციის, არ არის ხსენება შესაძლო სამხედრო აგრესიის და საუბარია შესაძლო ესკალაციაზე. ამიტომ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას იმისთვის სხვა ოპოზიციურ ფრაქციებთან ერთად, რომ რეზოლუციის ტექსტი შეიცვალოს. ბრალდებების ადრესატი კი ფიქრობს, რომ ოპოზიცია ტრადიციულად საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესებიდან ვერ გამოდის. მმართველი პარტიისთვის გაუგებარია, თუ არა პროვოკაციის მოწყობის მცდელობა, მაშინ რეზოლუციის ტექსტის რა ნაწილთან დაკავშირებით არსებობს კითხვები. დღეს კიდევ ერთხელ დეტალურად განიმარტა, რომ საქართველო მეგობარ უკრაინას მხარს უჭერს, აღიარებს მის ტერიტორიულ მთლიანობას და დაუშვებლად მიიჩნევს ნებისმიერ ესკალაციას. განსაკუთრებით მიუღებელია ქართული მხარისთვის მესამე პირის ჩარევა დამოუკიდებელი ქვეყნის ევროპული გზის არჩევანში. რა კითხვები აქვთ ოპონენტებს? თუ კი არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ მხარი უნდა დაუჭიროთ უკრაინა ხალხს, ხარდაჭერა ჩადებულია რეზოლუციის ტექსტში. თუ კი არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ უნდა დავგმოთ, რომ დაუშვებელია რაიმე ტიპის ესკალაცია, ეს არის ამ ტექსტში. თუ სხვა ინტერესები ამოძრავებთ, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო წინასწარ დაგეგმილი პროვოკაციული კამპანია. ამ ტექსტში ხაზგასმით არის აღნიშნული იმის თაობაზე, რომ საქართველო პატივს სცემს და აღიარებს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, აღიარებს უკრაინის სუვერენიტეტს, დაუშვებლად მიაჩნია უკრაინის მიმართ ნებისმიერი სახის აგრესია და ნებისმიერი სახის ესკალაცია, მათ შორის საომარი მოქმედებები, და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ომი და მსგავსი ესკალაციები აცილებული იქნას. ეს არის პირდაპირ, უნდა ითქვას, მათი პარტიული ამოცანა, რომ აი ესეთი, არ ვიცი, ამ დროს, როდესაც ძალიან უხერხული არის, რომ პარტიულად იგეკლუცო და რაიმე ჩაწერო და თავიანთი
არტეული პრეზენტირება მოახდინონ, ეს არის უბრალოდ ამორალური. რაც შეეხება ჩვენს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს და განსხვავებას, ეს არის ზუსტად კონკრეტული ის, რომ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკამ დააკარგინა საქართველოს ჩვენი ტერიტორიების 20% და ამ პოლიტიკურმა გუნდმა ევროსაბჭოს რეზოლუციაში საქართველოს სამხედროები, ჩვენი გმირები დაადანაშაულა ომის დაწყებაში. და მართლაც, რა არის სადავო რეზოლუციაში, რომელიც ყველას საერთო ინტერესს უნდა გამოხატავდეს? ექსპერტი მამუკა არეშიძე ფიქრობს, რომ ის, რაზეც ახლა ოპოზიცია დავობს, უსაფუძულოა. მისივე განმარტებით, ამ დოკუმენტში მთავარი გზავნილია მხარდაჭერა და სოლიდარობა საქართველოდან უკრაინას. არერთ დოკუმენტი შემილია დავასახელო ჩვენი 30-წლიანი დამოუკიდებლობის გამავლობაში. Კინდა გააკეთო კარგი საქმე და შესაძლებლად შემდეგში პროვოკაცია გამოდის. ამიტომ თვლი, რომ ეს არის დიპლომატიური ენით შექმნილი დოკუმენტი, შეიძლება ხსენებული ყოფილიყო რუსეთი, მაგრამ ახლა ამის უხსენებლობაც გასაგებია ყველაფერი. Და იდიოტი უნდა იყოს კაცი, რომ ვერ მიხვდეს რაზე იქ ლაპარაკი. გაღიზიანებაზე თუ მიდგება საქმე რუსეთის, ან არ გაღიზიანებაზე, ეს დოკუმენტი ძალიან გამაღიზიანებელია მოსკოვისთვის. ჯერჯერობით უცნობია, დაარეგისტრირებს თუ არა რეზოლუციის ალტერნატიულ ვერსიას ოპოზიცია. თუმცა მანამდე მათივე მხარდამჭერები ტრადიციულად საკანონმდებლო ორგანოსთან მორიგ პერფორმანს გვთავაზობენ. მმართველი პარტიის მიერ შემუშავებული რეზოლუციის დოკუმენტი კი პარლამენტში უკვე რეგისტრირებულია. მას შემდეგ, რაც საკითხი ბიუროს სხდომაზე გავა, დისკუსია საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში გაგრძელდება. საბოლოოდ კი რეზოლუციის მიღებას პლენარულ სესიაზე დამსწრეთა უმრავლესობის ხმები სჭირდება.